დავრუდით კვლავ პირდაპირ ეთერში საგარეო პოლიტიკურ საკითხებზე ვსაუბრობთ და ირაკლი სესიაშვილი და დავით დარჩიაშვილი არიან ჩვენთან სტუმრად ამ ბლოკში, რომელიც იქნება შედარებით მცირე. Დაგვრჩა კიდევ ერთი საკითხი, ეს არის საგარეო საქმეთა მინისტრის მიხეილ ჯანელიძის განცხადება, სადაც ის არ გამორიცხავს თავის რუს კოლეგასთან სერგეი ლავროვთან შეხვედრას. აქვე ბატონო ირაკლი ნათქვამი იყო ამ განცხადებაში, ინტერვიუში უფრო სწორად, რომ შესაბამისი მომზადება და ვითარება სჭირდება ასეთ შეხვედრას. რა შეიძლება იყოს ეს ვითარება, როდესაც აზრი ექნება ლავროვთან შეხვედრას? პირველ რიგში, ახო, საზოგადოებებისთვის რომ ასე ვთქვათ, უფრო ნათელი იყოს რა პასუხთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ ბატონი მინისტრი ამ შემთხვევაში, როგორც ჩანს, კითხვაზე პასუხს სცემდა. აქ საუბარი არ არის რაიმე გააზრებულ წინასწარ სავარაუდო შეხვედრაზე. აქ საუბარი ამაზე არ არის. ეს არის ზოგადად შესაძლებლობაზე და ჩვენი ქვეყნის პირველი დიპლომატი თავისთავად ცხადია, დიპლომატიაში ამ შესაძლებლობას უშვებს. დიახ, ჩვენ ყველა უშვებთ. და თუმცა ის წინაპირობები, რაზეც ბატონმა მიხეილმა მინიშნებები გააკეთა, ეს არის ჩვენთვის მთავარი და პრინციპული საკითხები. ეს არის რუსეთის მიერ ჩვენი ტერიტორიების ოკუპაცია და ამ ეგრეთ წოდებული რესპუბლიკების აღიარება. ეს არის ჩვენთვის დეოკუპაციის თემა და ეს არის ჩვენი საერთაშორისო სამართლით აღიარებული საზღვრების პრინციპების აღიარება. ცნობა. ამიტომ თავისთავად ცხადია, შეხვედრა შეხვედრისთვის არ შედგება და ამას ეს იქნება ჩვენთვის აზიანო. თუ შეხვედრა შედგა და მისი ამომავალი წერტილი იქნება, ან მისი ფონი იქნება, რომ ეს ყველაფერი უნდა წავიდეს დეოკუპაციისკენ, ეს ყველაფერი უნდა წავიდეს საერთაშორისო სამართლით აღიარებული პრინციპების დაცვისკენ, ამ შემთხვევაში თავისთავად ცხადია, ჩვენ ამისთვის უნდა მოვემზადოთ. ადრე თუ გვიან ამისთვის ეს დროც დადგება. ამასთანავე მე სხვადასხვა ექსპერტების ასაც მოусმინე და მინდა პრინციპულად დავაფიქსირო ხელისუფლების პოზიცია, რომ თავისთავად ცხადია, თუ ასეთი შესაძლებლობა გაჩნდა შესაბამისი პირობებით, შესაბამისი საერთაშორისო პოლიტიკური მოცემულობით, რა თქმა უნდა, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ აქ იყოს საერთაშორისო გარანტიები. და ეს საერთაშორისო გარანტიები, რა თქმა უნდა, ჩვენს პარტნიორებს საერთაშორისო გარანტიებში რა იგულისხმება, რომ ეს შეხვედრა არ იყოს პირისპირ, თუ რა საერთაშორისო გარანტიებია? ის არის კიდევ ერთხელ მეორე წინაპირობა, მთავარი თემა. ის ეს რიგის მთავარი თემა უნდა იყოს ოკუპაცია, დეოკუპაციის შესახებ. მაგრამ თქვა ხვდებით ფაქტია, რომ ეს საკითხები ასე მალე არ შეიცვლება. აქ ლაპარაკია, რომ დიალოგი დაიწყოს იმისთვის, რომ რაღაც კინოლი დაიგალღვეს, ასე ვთქვათ. თავისთავად ცხადია, დიპლომატიაში მით უმეტეს ამ დაპირისპირების ფონზე ჩვენ ნახტომს ვერ გავაკეთებთ. თუმცა ჩვენ თუ დავინახავთ, რომ მიმართულება არის დეოკუპაციისკენ, მიმართულება არის საერთაშორისო პრინციპების აღიარებისკენ, ჩვენ ეტაპობრივად თავისთავად ცხადია, ამაზე მუშაობა შეგვიძლია. თუმცა ესეც ეს პროცესის უნდა წარიმართოს აუცილებლად ჩვენს პარტნიორებს. მაგრამ ახლა ამ წინაპირობებს თქვენ ვერ ხედავთ. არა იმ პოზიციებში, რომ შენს, ასე ვთქვათ, მოწინააღმდეგე ქვეყანას შენი ტერიტორიები ოკუპირებული ქონდეს და ასე ვთქვათ, უპირატესო მდგომარეობაში მყოფი გესაურებოდეს. ასე რა თქმა უნდა, ამის სურვილი არ გვაქვს. მე აქვე სხვადასხვა ექსპერტების, ასე ვთქვათ, ინფორმაციაც, ასე ვთქვათ, შეფასებებსაც გავეცანი, რომ ისე რა არ უნდა იყოს თემა, ეკონომიკა, ის რა, მე ყველაფერს ვხედავ კომპლექსში. იმიტომ რომ არ შეიძლება დღეს 21 საუკუნეში ჩვენ რაღაცა ყველაფერი გავმიჯნოთ. ჩვენ გვაქვს პრიორიტეტი, ჩვენ გვაქვს წითელი ხაზი, ეს არის ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა, ეს არის ოკუპაციის საკითხი და ეს არის ნომერ პირველი თემა, თუმცა ყველა დანარჩენი შეიძლება იყოს გამაძლიერებელი ამ პირობებს და გარემოებებს, როგორც მივხვდი, თქვენ ახლა ვერ ხედავთ. ამიტომ ვთქვი, რომ ბატონი მინისტრის განცხადება ემყარებოდა ზოგადად არსებულ შესაძლებლობაზე, რომელიც მომავალში აუცილებლად დადგება, თუ კი არა და ამას ეს გარდაუვალია, ჩვენ უნდა ძალიან სერიოზულად ვიმუშაოთ დეოკუპაციაზე და ცხადია, რუსეთთან დიალოგის გარეშე ჩვენს პარტნიორებთან ერთად ეს წუთი დადგება, ეს დღე დადგება. ამიტომ ამ შემთხვევაში 4 წელი არ იყო საკმარისი, რომ ეს წუთი დამდგარიყო. სამწუხაროდ ამ 4 წელში ჩვენ
არა ჩვენი ნებით, პირიქით ჩვენი მხრიდან სწორი ნაბიჯები იყო გადადგმული, სამწუხაროდ ჩვენ დავინახეთ რუსეთი, რომელმაც უკრაინის ტერიტორიების ანექსია და ოკუპაცია მოახდინა. ეს ის საერთაშორისო პოლიტიკური მოცემულობა, რომელიც უფრო მეტად გამორიცხავს ამ შესაძლებლობებს, იმიტომ რომ თქვენ ხედავთ დასავლეთსა და რუსეთ შორის ურთიერთობის ასე ვთქვათ სირთულეებს. გასაგებია და ბატონ დავითის ასაცაც მოვისმენ ამ საკითხზე, როგორ უყურებთ საერთოდ ასეთი შეხვედრის პერსპექტივას? მე მესმის, მეც გავიმეორებ მაყურებლისთვის, რომ ეს არ იყო ასე ვთქვათ საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ დაწერილი ოფიციალური განცხადება და პოზიცია, ეს ნამდვილად იყო ინტერვიუდან ამონარიდი. მე მაინტერესებს ამ შემთხვევაში უკვე ბატონ დავითის ასაცი. Ну, ეხლა თუ შედგა ეს შეხვედრა, ეს იქნება, ну, ყველაზე საუკეთესო შემთხვევაში არაფრის მომტანი, მაგრამ შეიძლება ასე ვთქვათ, ცოტა ირონიის ნიადაგი გააჩინოს და საქართველოსთვის ისევ დამასუსტებელი აღმოჩნდეს, მისი პრესტიჟისთვის, მისი მდგომარეობისთვის. ისევე როგორც მე ვფიქრობ, რომ აი რასაც არ აკეთებს ხელისუფლება და უნდა აკეთებდეს, ამას ეხება ესა, აი განცხადება ბოლო დროინდელი საგარეო საქმეთა სამინისტროსი ლავროვის განცხადებას. გასაგებია, იწყება კარგად, რომ საქართველოს ასარჩევია, ვინ იქნება მისი სტრატეგიული პარტნიორი და როგორი წვრთნები ჩატარდება ქვეყნის თავდაცვის უნარიანობისათვის რეგიონში, მშვიდობის სტაბილურობისათვის და საქართველოს წვლილის შესატანად სოფლიო მშვიდობაში, საქართველოში რა წვრთნები ჩატარდება, ეს არის საქართველოს გადასაწყვეტი. მაგრამ მერე ისე ვიწყება ეს რაღაცნაირად რევერანსები, რომ ეს წვრთნები არაფრით არ არის გამიზნული რუსეთის წინააღმდეგ. ჯერც ერთი ეს ისედაც ნათელია და მეორეც ერთი ასეთი განცხადებები მხოლოდ და მხოლოდ რუსეთში მიდის როგორც სიგნალი, რომ ქართველებს ეშინიათ, ბოლომდე არ არიან ჩამოყალიბებულები, რა უნდა და ვისთან უნდა. მაგრამ ამას თვითონ ყოველთვის ჩრდილოატლანტიკური ალიანსიც ამბობს. რუსეთი ნატოს განიხილავს, დღევანდელი რუსეთი, პუტინის რუსეთი ნატოს განიხილავს ცალსახა თავის მტრად, მისი დანახვა არ უნდა არსად მითუმეტეს თავის საზღვარზე. თუ ნატო აქ შემოვიდა, ხლა რაც არ უნდა, ჩვენ მაშინ როგორი საუბარი გამოდის, იცით, დაახლოებით ისევ ალა მეჭიაურის საუბარი, რომ აი რაღაცა არ გვინდა გავამწვავო და კი შემოვიდნენ, მაგრამ თლათ ჩემი სურვილით კი არ შემოსულან. აი ესეთ სტილში ლაპარაკი ისმის ხოლმე. და ეს არის ძალიან დამაზიანებელი საქართველოსათვის. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო მთელი, თქვათ, საგარეო, ასე თქვათ, ვექტორი უნდა მიმართული იყოს იმაზე, რომ როგორც უკრაინის საკითხი დგას თუ სხვა საკითხები დგას რუსეთთან მიმართებაში, რომელიც დღეს აღიქმება მსოფლიოში, არა როგორც უბრალოდ აგრესორი მეზობლების მიმართ, არამედ როგორც საერთაშორისო ურთიერთობებში მაფიური მეთოდების დამამკვიდრებელი. უშუალოდ ორგანიზებული დანაშაულის კანონიერი ქურდების გამომყენებელი თავისი, ასე ვთქვათ, სპეცსამსახურების მიერ საერთაშორისო დონეზე. ესპანეთში, ავსტრიაში, აი ეს მასალები მოდის და ინგლისში სასამართლო პროცესები მიდის ამ ყველაფერზე. ამ დროს ჩვენ უნდა იმით ვიყოთ დაკავებული, რომ ძალიან მწვავედ ვაყენებდეთ საქართველოს მიმართ არსებულ, ვთქვათ, აგრესიას, პრობლემებს, რაც რუსეთიდან მოდის და არა ის, რომ აქ რაღაცა, ასე ვთქვათ, რევერანსების ორი სიტყვით უმაღლესი შეიძლება. და საზოგადოებას დარჩეს ისეთი შთაბეჭდილება, რომ თითქოს რაღაც ხელისუფლება ამ მიმართულებით არ დგას ნაბიჯებს და ოპოზიცია რაღაცა ობიექტურად აკრიტიკებს. ეს ასე არ არის, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად ყველა დონეზე. და მე გახლავართ საქართველოს დელეგაციის ხელმძღვანელი ნატოს საპარლამენტო ასამბლეაში და ბატონი დავითის პოლიტიკური ასე თანაპარტიელი იქ არის და მე მინდა გითხრათ, რომ აბსოლუტურად ყველგან სადაც მინიშნება არის და უკრაინის თემა იყო ყველაზე აქტუალური ბოლო ორი წლის განმავლობაში, ყველგან არის მითითებული უკრაინის ანექსი, უკრაინის ყირიმის ანექსია და საქართველოს ტერიტორიების აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონის ოკუპაცია. ყველგან აბსოლუტურად და არ გამორჩენილა არც ერთი მაღალი დონის შეხვედრა, სადაც ამაზე პირდაპირ აპელირება არ მომხდარიყო. ანუ ის რომ და მეც ასე გეტყვით, იქ სადაც არის საუბარი ასე ვთქვათ სანქციებზე და ასე შემდეგ, აბსოლუტურად ყველგან არის ასეთი ჩანაწერი და მე ხა მივდივარ რამდენიმე დღეში. მაგრამ სანქციებთან დაკავშირებით სულ ისმის მინსკის შეთანხმების ხელშეკრულებების შესრულება უკრაინის კონტექსტში, ძირითადად ეს ისმის ყოველთვის სანქციებს. ის ამ შემდგომ იყო იქ მომენტები, როცა მათ შორის სამწუხაროდ თუ არ ვიცი მოცემულობა იყო, მაშინაც დასავლეთი აპელირებას ახდენდა 12 პუნქტიანი შეთანხმების, ასე ვთქვათ, ვალდებულებებს და ამის შემდგომ 12 აგვისტოს ვალდებულებს 6 პუნქტიან შეთანხმებას. ამიტომ სამწუხაროდ
ასეთი ლავირებები ასეთ ლავირებს ადგილი აქვს. ამას ვერ გავექცევით, ვერ გავექცევით არა იმიტომ, რომ ჩვენ არ შეგწევს ძალა ან დიპლომატია ან ხელოვნება არ ვიცით, რომ ჩვენი პარტნიორები დავარწმუნოთ. რა თქმა უნდა, ისინი ჩვენ მხარეზე არიან და მაქსიმალურ მხარდაჭერას ვიცხადებენ. თუმცა სოციო პოლიტიკაში არიან გიგანტი სახელმწიფოები და ინტერესების მატარებლები ძალები, რომლებიც თავის ხელში პირველ რიგში საკუთარ ინტერესებიდან გამომდინარე სესიაშვილი და დავით დარჩეშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები და ვბრუნდებით რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ სხვა თემით და სხვა სტუმრებით.